Dilem şüdobisa, mogesar mevit çemod virpase boqelas, rogora khart. Khokhart argat qela. Qava movadugot, qava chveni qava movadugot nalekiani. Nalekiani qava gia. Kho ginda. Fise momenat raro ekhla albat amas ise davlevlo, sva sagar mivekarebi. Eski, ეს კოზი თავყრი, იმიტომ რომ ამ მეორე ეს ჭიქები არ ცოტა პატარა და ამ ჭიქებში უნდა დავლიოთ. ველოსიპედია ჭიქებს. როგორ ახართ ჩემო თბილებო, როგორ ახართ. ყველაფერი კარგად იქნება. ხარ მოვიწყე ხოლმე მეც, იმიტომ რომ ეგრი არის მდგომარეობა მსოფლიოში, მაგრამ ნუ ყველაზე გადადის, აბსოლუტურად ყველაზე. შაქარი ორი ესეთი კოზი ყოფა. შაქრისთვის მგონი ცოტა ცოტა არის, ხო? ნახევარსაც დავამატებ. ხო, ესეთი მდგომარეობა არის მსოფლიოში, რომ ყველაზე გადადის ეს მდგომარეობა ყველა თითოეულ ადამიანზე, მაგრამ გამთავრდება რა ვიცი. ყველაფერი კარგად იქნება. ხო, აი ეს პატარა ჭიქებია, უფრო ნახეთ მეორე ჭიქებით. აი ესეთი, ეს ჭიქები გუშინ რომ დავლიეთ, ორი ჭიქა სუნთლიანად ავსებს ხოლმე და ამან ვერ გავს. ამან ვერ გავსო. ასე. ჩემი ოქროსფერი მანიკური გადამივიდა ამე ფურცლა და დღეს გავიკეთებ. მარა სხვა ფერი. ვარდისფერი მომენატრა, აი ესეთი ფერს წავის მე, მე მგონი აი ესეთი ფერს. ეს ფერი მე ძალიან მიყვარს. ძალიან მიყვარს ეს ფერი, ხო იცით. ჭიქები დამხვდა გასარეცხი, იმიტომ რომ მე რო დავწვევი, ესენი ადგებია, ზოგი ჩაისასვალს, ზოგი წვენსასვალს, ზოგი რასასვალს, რა ვიცი. ჯერ ყავას დავლებ, არა უშავს და მერე გავრეცხავ. ეს ჯემპრი არის არ ვიცი როდინდელი, ძალიან დიდი ხნისა და იცით რა ფუმფულა იყო, მეწი აღარა აქ. აი ამეებში ხო საერთოდ აღარა აქ და ამეებშიც უკვე რა, რა ვიცი, გაცვდა. ესე იგი ძალიან ფუმფულა ჯემპრი იყო და თბილი რააცნაირი. აღარ ციტყვა აღარა აქ და ბეჭვიც გაუჩნდა. ესეთი ამბები გარეთ თოვს, თოვს და თოვს. თოვლის ფიფქები გაშიშვლებულ, რამდენი ხანი აღარ მიყერი. დოდებსაც ვივა შემოჩიდუნა შეხომარ ქცივა. ხმარ მომივიდა ბოლომდე რა. მოდი ჩაგიკრა უბეში და თბილად იქნები. არ შეგაშინებს ამთრის ფიფქები. ვერ ამღები, აი ხმა არ მომივიდა ისე. მოგიალერსებ ჩიდუნა და მას ვინადრებ, ნიფქივი ჩემს არ გაუჩინარდე. თორე მხომ ხედავარე მარეს იმ გვარა და თოს. ვერ ამღერი ვარ, ვერ ამღერი ვარ.
ხმარი ვარ ამაკ. ესეთი ამბები ძვირფასებო თოვზა თოვს თოვზა თოვს აღარ დამთავდა ჩვენი მარტი. წავიდეს დამთავდეს დავიღალეთ. მოგვენატრა გაზაფხული სითბო სიხარული მზე. ხოიგრია. მოგვენატრა. ამოდუდეს ერთი და თარგული ინტენსიურად აცვივა ფიქები რომ ახლა ჩემი ნამცხვარი გადმოვიყოთ და ვთქავს რომ თითო ნაჭერი მოვიჭრათ და მივითვათ თითო ნაჭერი. არ მინდა რომ მოვიმატო პირიქით, პირიქით მინდა რომ დავიკრო და რა ვიცი ვეღარ ვიკლებ რა. ვარ და ვარ ეს. არა მომატებაზე ლაპარაკი ზედმეტი არც ვიმატებ, მაგრამ დაკლებითაც ვეღარ ვიკლებ და ცოტა მკაცრი ისო გავაკეთო ორდღიანი, ხო, დიეტასავით რა ვიცი. მერე დაიჭრება ის წონა, მე არ შემიძლია დიეტების დაცვა, აი ვიდიეტო დიდი ხანი არ არსებობს რა, იმიტომ რომ ვიცი რომ დიეტები უფრო მეტად ასუქებს, უფრო მეტად ვიდრე დაიკლებ და მერე ორმაქს მოიმატებ. ამიტომ პური რო შეწვიტო და რაღაცა ესეთ რაღაცას არა ფიქრობ საერთოდ. აი ჩემი ყავა როგორ ამოფუშფუშდა, როგორ იქაფი გაიკეთა. ეს შვენიერი გამოვიდა, შვენიერი. ოი, ორთქლი რა მოდის არა ჩას კაკად. აი ესეთი ამბები აქ მე კიდე გვაგდარჩენილი პლიტკა. ამასაც გავხსნი, იმიტომ რომ ხუში მათე ეს ომელია. ოი, ის გავხსნი. ეს არის ნიგვზი, სამე მეგონა ეს გავხსნა და ეს კი არ გავხსნია, ბრაუნის გავხსნია. ნამცხვარი შოკოლადი და ყავა. წავედით. მოვედით, მოვედით და წყალს მოვიტანე, იმიტომ რომ გიე შენ არ მოიტანე შეჭე წვალი, არ გინდა. მე ამ ყავას წყალს ვაყურებ, არ ვიცი რაღაცნაირი სქელი ყავა რო არის. ეგ წყალი ჩემთვის მოვიტანე და შენ გეკეთე. არა, მე და გაბარე. არა, არა, არ გეკონოთ ახლა. აი ესე იმაშება. ხუმრობს. ო, არა ხუმრობ, არა, ჩემთვის მოვიტანე. გია წყალი წამოიღებ, კი წამომიღებ. და მე მეკონა რომ ორჭიქას მოიტანე და თავისაც მოიტანე. მოიტანე ერთი და ეხლა რა ვაკეთებ. ნახევარი შე, ნახევარი. გაი, შეიძლება. მომენატრა რა, ძალიან კარგია. ხუში ნადალი. ყავა. ეს ნალი. ხო და ძალიან სიამოვნებს. მეც გუშინდაული ერთი ჭიქა და ალბათ ერთი თვე აღარ დაგვილები ეს. მა არა მეტია. ნუ მეტი რა ერთი. როგორ მიყვარს თქვენთან ერთად ყავის დალება თბილისოთან, კიდე ესეთი გემრიელი ყავისა. უფ. ძამგალია. ეს ნიგრიანი პლიტკა იგუშინ მათე ბრაუნისა გახსნა და ისეთი გემრიელი იყო გია. ეს წერია. ბრაუნის არის იყო. შოკოლადისნაირი საქონდა შეგინით არა. რამცვარია ხატა. გუში თუ გუში შენ მაჭამე ისა ალუბლისა არის. ეგ იყო ბრაუნი? არა, ის ალუბალი. საერთოდ არ მომეწონა. ესა ნიგოზია.
იცი რატო არ მომეწონა? აი წარე კურკის გემო ქონდა რა მაგიმას თავის გულს. ალუბლის გემო კი არა, კურკი. და ბრაუნი ყველაზე გემრიელია და შე რომ მომიტანე, ისიცხო ესეთი იყო, გახსოვს რა მარც რომ მაჩუკეგია. იმასა შეგინდა ჯელატინი ქონდა, ის საერთოდ უგემრიელის, ყველაზე ჯორდა. მე რაც მოვიდა. ხო, მარა ფასდაკნება არა ქონდა ახლა მაგას და მე ფასდაკნება რასაც აქონდა ის წამოვიდა. ძრიგეს ისე რა ვიცი, სამი და რაღაცა და მე რა არით ნაკლები გიდა მე მგონი ფასდაკნებით. არა 70 მივიცი. 4 თუ 5 ლარი. აი მახსოვს ხო, მარა ძრიგეს. ზუსტად არ მახსოვს, რა ვიკეთე. ეხლა ძალიან გაძვირდება თბილისური ელჩანა ეს. შაქარი და ისაკნა ხო? უკრაინის, ძირითადად უკრაინა შემოდიოდა და რუსული კამპეტი. ჩვენი ხო გვაქვია? ბარამბო გადარჩება. ბარამბო სალამგონია, რა გაძვირონ, ბარამბო რა თქმა უნდა გაძვირდეს. შაქრის გამო. შაქრის გამო ხო არა, ეხლა ტრანსპორტის ძირების გამო ხო არა. და ვიყიდით ბარამბოს, ბარამბოს არც ერთ იმას არ ჩამოუვარდება ძალიან მაგარი. ტრანსპორტირებაც მოიმატებს შენა. საწავი ეგერა საწავი. ახლა უკრაინიდან სად შემოსული უკრაინიდან და ის აკეთებდა სად კიდე ჩვენი როა კიდე კარგი. მე შეიძლება ხშირად აყვიძლო ბარამბოს და მათ ეს ბარამბინოზე გიდება მათ ეს როა. ძალიან მაგარი შოკოლადები აქვს ბარამბოს. უბრალოდ გერმანული რო ვიყიდეთ ხო, ისიც ძალიან კარგი იყო, გემრიელი იყო ძალიან. მიმირეს აკეთებ. რეპენაუს. ესე იგი ძირფასებო ისე მომწონს ეს ჩემი საშრობი იმედეს იტევს არც რო რა ვიცი რა დავიშენე ახლაც გაშლილი მაგ და ძალიან მომწონს ჩაპირობელ არასწდება სულ ყველაფერი ძალიან ბევრი რაღაცები გამიფუჭა ძალიან ბევრი რამე დამიხია მაიმუნმა ტბილები ეფხანება და სათამაშოებით არა თამაშობს, გარეთ უგდია რაღაცა რეზინგი. და მე მათი ალიგა და ლომას გადაუგდო ესა, მაინც არა თამაშობს, თუ და ლომას დაუგდო. მე რეზინგი. ბოთლი აღარ უგდია ჯანა პლასმასის. არა, ბოთლები მგონი გადავყარე, იმიტომ რომ ზუბანტავს გია მე ეზოში, რამბავს აყენებს. ძალიან მიდევს ეზოს. ესე იგი ეზოს ურევს, არ ვიცი რა. თუ რამეს მისწუდა, არაფერი არ უნდა იყოს საერთოდ. ეხა ყავილებიც არ ვიცი რა. არ მინახია, ამოვიდა ნაციები, ეგენი სხვა შეჭამა და გააუბედურა. ვაზები სულ ამოყარა. ახალი ენერგები. ერთი წელიწადი მოგვიწევს ხო საქმე. ერთი წელიწადი მოგვიწევს რომ მაგას გავუძროთ, იმიტომ რომ მერე დაჭკვიანდება. რა დაჭკვიანებს მაგას? ჰა. მე აი ვაძებია რომ ყველაფერი რომ მოყავს მან ძანიო. მერთმა ცხოველები შექმნა ჩვენ გასახარად და მართლა ძალიან გვახარებენ, გვამხიარულებენ, გვახალისებენ ცხოვრებას. საინტერესოს გვიხდიან უფრო, თორე ცხოველის გარეშე სახში არის მოწყენილობა რა. არა, იცით როგორა? ცხოველი უნდა გიყვარდეს, თუ სახში ყავს და ვითომც არაფერი ყურადღებასაც არ აქცევ, უბრალოდ ერთ მე ვიცი ახლა ეგრე რომ ერთ ნეჭეპულს გადაუგდებ და მორჩა მეტი არაფერი ახლა წელა მიმი სანამ ავდგებოდი მოვიდა და უკვე კარგ ხასიათზე დამაყენა რა მოვიდა ჯოჭეს რო ურეცხავ იქ მიდგია გია და თვალებში მიყურებს არ ვიცი რამის ჩავკოს ცნო ხო მოდი ჩემი ბიჭი როცა გიყვარს მე ძაა დიდ სიყვარულს გაგრძნობინებს თვითონაც გრძნობს გია ხო
რა თქმა უნდა გძნობთ ხო და თუ ეხლა სუხეს გიშლის და ფეხსა მოარტყავ გადი გამეცალე გაიწიე დამაცადე ოღონდაც არაც კმუტუნებდეს და არ გაწუხებდეს და ერთ ლუკმაყურს მიუგდებ და თუ მერე მაინც ისა რა ქვია შეგაწუხებს გახვადას ცენ ეს ამ შემთხვევაში ჯობია რა ყავდეს იმიტომ რომ ცოდვა არის ესა იტანჯება ისიც და შენც აქ ტანჯავს ახლა თუ არ აქსიამოვნებს ისეც უნდა ყავდეს ვისაც უყვარს და ვისაც აქსიამოვნებს ეგრეა მეგრე მგონი მე რა მქონდა საშუალება აქამდე ვერ მოვიყვანე ვერც ერთი და ვერც მეორე და ახლა უკვე გიაიძახის რო ხوار მოვიყვანოთო ჩიტებიო იმედე და მე უთხარი კაცო შე რომ მოიყვარო კარგი არის და მე ვინ უნდა მიხედოს ესე იგი ამათი მომულელი უნდა ვიყო მეთქი რა თქვი კიდე დევზები მოიყვანოთო ჩიტები მოიყვანოთო ბაჭიები მოიყვანოთო ყველაფერი უნდა და ვინ უნდა მიხედოს ჟანამ უნდა მიხედოს ხო იცით როგორი მოვლა უნდა ცხოვრება კარი გია დამანები თავი რა ეს მე მიყვარდებია მეც და ეხლა ჩიტიც რო შეგიყვარდება ისიც რო შეგიყვარდება ისიც ვეღარც გაუშვებ ხო და უნდა მიხედო რა სხვაგზა არ არის მათ ეს მიხედო თუ ის გავაკეთო აქ რა ქვია ბატონო ზოოპარკი მათ ის სამ ზოოპარკის ნაწილი იქნება რა ერთად იჯიგჯიგებენ და იგნავლენ მეთქი არა ჯერჯერობით შენ ზახში არა ხარ ნიკა ამათ არ უგულის ნიკა მარტო ეფერები მაგრამ გუშა ჯერამ უნდა გაუწმინდოს და ჯერამ უნდა დაუყაროს ჩაპისაც მიმისაც რა ვიცი რა უნდა მოვლა უნდა რა მხილა ის მოდის შენ ცხოვრებისგან იცი დადებითი ემოცია ვიცი ვიცი უკრაინის ამბებს რო უყურებ ხოლმე ხანა ფოტო შეხვდება ხოლმე რომ ჯარის კაც რო ის უჭირავს. ბიჭო, ფისო ან ძაღლი რო ყავს ჩახუტებული და ისიც რო ლოკავს და აი ამ საშინელ ვითარებაში ამ სურათშიც კი სხვანაირი ემოცია არის, აღარც ავტომატსაა ის რაღაც. რო ის შედა და ფეხებზე როა. სიყვარული და ხტუნაობდა ესე ბიჭო. ფისო, იყურე მაგას. მა, უყურე. ხოც უყურე ის. არ მომწინდება ამაზე ლაპარაკი, ისე მიყვარს. ზოგს არ უყვარს იმ დღეს ვირუსი რომ მქონდა ბოლო დღეს ძვირფასებო გამოვიძახე სასწრაფო იმიტომ რომ სუნთქა მიჭირდა რა ძალიან უკვე სუნთქა კი არ მიჭირდა უფრო სწორად სუნთქავდი მაგრამ აი აქ რო რაღაცნაირად რო გააქვს სპაზმი ხო აი რო ვერ ახვედებ და ისა გინდა რომ რაღაცა გაგინთავისუფდეს გიჭეს და შემეშინდა რა ცოტა შემეშინდა უკვე თან ისეთი პერიოდი გადატანილი რო გაქვს უკვე რა სიცხები აღარ ამთანა ხოდა მოვიდნენ ექიმები ჯერ ხო გარეთ რო შემოვიდა რა გადი იმძახს ესე მე უთხარი დეკვია მიგეშინია ზოური თვიზა არის ლიზა გეშინი გადი არ მიყვარს ია პირდაპირ არამალ ეთი მე რო შემოვიდა ახლა მიმიდა ინახა და სულ გაგიშდა ვაიმე კათი არ მომეკარო მიმისეო აიმე უკვე ისე გავხდი მე მიდოდა რომ საერთოდ ასულიყვნე რაღაც მაგათი გასინჯვა მინდოდა ისე იმოქმედა ჩემზე ავიყვანე ეს მიმი შეშინებული იყო უკვე რაღაცნაირად აი ეჭუბებოდა და აი ცოტა კათაში ჩავისვი მე უთხარი ძალიან მიყვარს მეთქი მე სხვათა შორის ეგრე არ მეჯავრებოდა მეთქი ხა როგორ თქვენი ჩუბებით, მაგრამ ესე ვერ მივეფერებოდი მეთქიც, მაგრამ რომ მოვიყვანე მეთქი და ისა ძალიან შემიყვარდა. რა არისო მოდაშიაო ეს კატებიო, საცამიდიო ყველა კატამ. აი რა შუაშია, მოდა რა შუაშია. ხა. თუ ესე როგორ უნდა არ ვიცი რა, ისა სახში რაღა იქნება, ეხა დავფიქდი რა. ჯავისი ისა შეშინებული,
ბიმი ჩავისვი კატაში და დაბლა აღარ ახსავდი, იმიტომ რომ რაღაცნაირად გახდა. იგრძნო რა, გრძნობენ ცხოველები, იგრძნო რომ უხეშად ელაპარაკებოდა გია. და მეტუზა გვერდ მიჟველი ჟანდეიდა. მე თიგარი რო არ იძება პატარა არის კილო ნახევრია. სვათაშორის ცხოველებისადმი პასუხისგებლობა ღმერთმა დააწესა, რომ ადამიანს პირველ წვილს უთხრა, რომ დაეპატრონეთო და ფაქტიურად მოვლაც დაავალა. როგორც დედამიწაზე, როგორც ბუნებაზე ზრუნვა აუცილებელი, ესეც ბუნების ნაწილია, ჩემი სამყაროს ბუნების ნაწილია ცხოველები. და აბსოლუტურად ყველანაირ ცხოველს უნდა ის ყურადღება მიაქციოს სათანადო. ჩვენ ხო გახსოვს ლაშქრობაზე რო წავედით ნიკა მეზობელი ნიკა ის და კუვიპოვით. ჰო, კუვიპოვით იქა მთაზე. ფეხი რო არა. ფეხი კონდა დაზიანებული, ხო? ხო და რამდენი ტკიპა ქონა გავაცალეთ ეს ტკიპები პინცეტით და მერე გავუშვით აქ მდინარესთან ეს ჭალებში შეძრა სადაც. და დღემდე ისეთი კარგი ემოცია მაქვს, რომ რაღაცნაირად რაღაც დაეხმარე ხოლმე, დაეხმარე. ხო. ხო, ძალიან ბევრი ქონდა, რავი, ალბათ 100 ცალი გავაცალეთ ماشي. და ეს ხო ტანჯავდა. თვითონ კუ როგორ მოიცილებს, განსაკუთრებით კუდის არეში. ვერც მოტრიანდება, ვერაფერი, იმხელა ჯავშანია. ხო და აი ეს დახმარება მარტო კუსთვის კი არ იყო კარგი. ჩემთვისაც ის იყო, ძალიან კარგი ემოცია მოიტანა, რაღაც სასიკეთო რო გავაკეთე. აი მე კუკი არა, ზოგი ფისოს ვერიტას, უგეუნივია რა. ცუდად გახდა ის ქადი რო დაინახა, აი კარმა დააყარას. მე ზღარბი ვიპოვით. ზღარბი. იმასაც აყავდა. იმასაც გავაცალეთ, გამუშით გახარებული გარბუთ. ესე იგი, ღმერთმა ისე ჩადო ადამიანში, რომ ცხოველებს რაღაც ბოლომდე არ შეუძლიათ. ადამიანისგან შეჭirdება დახმარება. ხო, დამოუკიდებლად კი ცხოვრობენ რაღაცნაირად, მაგრამ აბსოლუტურად დამოუკიდებლად არ შეუძლიათ ყოფნა. ხო, შინაურ ცხოველები არიან, ახლა ესენი განსაკუთრებით აქია ცივად, სამსახურში ცივად არა. ყველა ცხოველსაც ცივა, ახლა ის ბუნაკს იკეთებს, ბუდეს იკეთებს, ფრინველი თავში საფარს ყველა ეძებს. ან სოროს. ეს პრინცი არის, ძალიან მაგარ იმაში მოხდა რა, მოკლედ 64-ში არის მიმი, 64-ი არის. და ჩვენ რო ვეძახით ველური ცხოველებიო, ველურები ადამიანებმა გახადეს. თორე რატო არის რომ იგივე ველური ცხოველი, როდესაც ადამიანების ყურადღების ქვეშ არის დათვიდან დაწყებული და ვეფხვი და ლომი კონტროლირებენ და კონტროლშებენ ადამიანებთან ერთად. ესე იგი თუ პატარაობიდან არულიან, ხო? არულიან და გაველურებია. არულით, ხო, არულით. შენ ბავშვი აიღე, გაუშვი და წეში მარტო კიდე გაიზარდოს. თუ ველურია. კი. ესე იგი, იმიტომ არიან ველურები, რომ ჩვენ ვერ ვაქცევთ სათანადო ყურადღებას. თორე დელფინი რო დელფინია, ისიც კი ილეთებს აკეთებს ადამიანთან ერთად, როცა იმყოფება და წრთნიან და რა, როგორ ლამაზი მებს აკეთებენ, ქორეოგრაფიულ რაღაც ილეთებს, ხო? ცხოველია, თუმცა ზღვის ცხოველი, ხო, თევზი არ არის დელფინი. ძუძუმწოვარი. ხო. მაგრამ რიში თქმა მინდა იცი, აი ყველაფერი ადამიანის ხელში სხვანაირი ხდება. თუ კი სათანადო ყურადღება აქვს. აი თუ მოვლა ყველა ცხოველის ვიდეო არის ხშირად. ლომებთან ერთად რო არის ეს. ერთმიანი ბიჭი არის, მოკლეთ მეფი აქვს. კოტრიალობენ კონტროლშები ამოდონა ლომებთან. მარტო კინა არის ხოლმე. ისე უხარია, ისინიც მივარდებიან, ჩაეხუტებიან. წაიგდებიან ხოლმე ამას ქვეშ მოიქცებენ და რავი, ესეც ეფერება და რა მთელი ამბავია. აი ამას დიდი სიხარული რა უნდა გქონდეს. რა ვიცი, შემოთვილებო, ხო, არაფერი კი არა, შეგვიძლია ძალიან დიდი სიხარული მოაქვს. ცხოველებს თვითონ რო შევიფაროთ, უკვე ძალიან ბევრი ცხოველი გალით აღარ იქნება, ხო ეგრეა კი არა? შენ წარმოიდგინე 8 მილიარდი ადამიანია და განაცხოვილი რაღაცა დედამიწაზე. უმეტესობა ხო გაწყვეტს. შევიფაროთ, ხო. კი, გაწყვეტა. და რო როგორ უნდა გიხაროდეს, რომ პატარა მიმი.
შვილი მოუკალიო დამწვადების შეძიო. კარგი რა. სხვა რაღაცა შეიძლება შეჭამო ან არის იმდენი ის საშუალებები რომ სხვანაირი რაღაცა და ისინი თითოეული გადარჩა. და რანაირად უნდა ისრულო, ხო? იმასაც შენ ანადგური. ხო, ანადგური. წითელ წიგში შეტანილ ცხოველებსაც კი ანადგურებენ და უხარიათ. რა кай ლამაზი კუდი აქვს, ზოგს ლამაზი ისა ხოლმე იმ ხელა გახდა ფაჯირიდან იყურება ხო ცოცხალი უფრო ლამაზი არისო ვიდრე იმის ისა კუდი რო გიკიდია სახში ან ისა ბეწვი რა თქმა უნდა ხო ეხლა კატის ბეწვიც ლამაზი არის ხო ფაპუკი და ეხლა ამის ბეწვი რომ მქონდეს ეგ ჯობია თუ თვითონ კატა რო არის და თვითავის თვისებებს და საქციელსაც რო ხედავს აჩვენე დიდი ბეწვი ბიჭო, ბეწვი საქამყავს და დიდონაც საქამყავს. ხო და მაგას ვიძახი, რომ ცხოველებს უნდა აუცილებლად დაეხმარო და მოუვა. მინახია ბევრჯერ ეს ტელევიზორში ანიმაში, როდესაც რაღაცა უჭირს, ხან თვითონ მიდიან ადამიანებთან. ქშველით ხოლმე. თვითონ მიდიან ან დაჭრილი როა, ან თათი როა, რაღაც ძალიან ატკინი, აი და საწყალი ცრემლიანი თვალებით უყურებენ ადამიანებს, რომ დახმარება გაუწიო. რაღაც არსებობს, აი ეს მაკავშირებელი ღმერთმა შექმნა, რომ ერთმანეთს უგებს ცხოველი და ადამიანი. ეს არ არის რაღაც უცხო სამყაროა და ჩვენთვის უსიტყვოდ კი. არ არის ჩვენთვის ესენი, ეს ჩვენი ნაწილია, ჩვენი აი ორგანული ნაწილია, რომ იტყვიან ჩვენი სამყაროში, აი ამ პლანეტაზე, კი. ერთი მთლიანობა ვარ. წარმოიდგინე ერთ წამში რომ ყველა ცხოველი გაქრეს დედამიწიდან. აჰა. სულ სხვანაირი გახდება სამყარო. კარგი, ჩემო ძვირფასებო, რა ვიცი, რა შეგვიძლია შევიტანოთ სულელი ჩვენი ცხოველების მე გარეთაც ახლა რა თქმა უნდა, ყველას ვერ შეიძლება ძალიან ძნელია. მე არ ამაქვს ჩემ ოჯახს იმის საშუალება, რომ ძალიან ბევრი ჭამა უნდა თქო იცით და ემწუთში არ ამაქვს იმის საშუალება რომ მეტი მყავდეს ერთი მიმი ერთი ჯაპი ჯერჯერობით და რა ვიცი მე რე ვნახოთ ადგილიგან არ ამაქვს ადგილი მაქვს მაგრამ ჭამა უნდა ჭამა ხო და შევიფაროთ როგორც შეგვიძლია თითო ოჯახმა რომ ერთი ძაღლიც ავიყვანოთ და ერთი ფისუ ავიყვანოთ წარმოიდგინეთ რა ძალიან შეწუტავდება გარეთ აღარ იქნებიან. თუმცა და გარეთ მაინც რა დავეხმაროთ. არა გარეთ ხო რა შემიძლია მე სუვაჭმევ გარეთ ხა ჩვენები რაცა ყავს ახლა პური უსვაჭმე. კეთი შეგვიძლია. თორე ჩაპი იმდენსაჭამს ამისაჭმეს უგო ვერ ვაჭმევ რა გავაკეთო აი ვერა რა ძალიან ბევრსაჭამს. ჩემ მეგობარს უყვებოდი, მასაც აყავს ძაღლი და გაგიჟდა ესე იგი რა. რა ძალიან ბევრს აჭმევა ჟანაო და არ ვაჭმებს ეხლა ითხოვს და დიდი ძაღლია უკვე იმხელა გახდა მამამისა გავს და დიდი არის. მამამისა გავს, ხო გარეთ რო ის არის. ლომა რო ყავს, გონი მაგის შვილია და ისიც ხო დიდი ძაღლია. ითხოვს ეხლა სუშია და ადაუყარო. სუთვალებში გიყურებს. რო უყიდი 1 კილოს რო უყიდი 3 დღე ჰა 3 დღე ყოფნის და 2 კილოს რო უყიდიო 2 კილოიანიო ყოფნისო 1 2 1 თვეო თუ თვენახევარიო გია აი მე გავოცდი მეთქი რას ამბობ და ეგრე ყოფნისო და არა ეს აი ეს ჩაპიდეს ჭამს ამიტომ ამისაჭმელი ზოლი მაქვს ხოლმე ვერ უყრი გარეთ მაგრამ პურებს ყოველთვის ვაჭრობ სახლებს. ესეთი ამბები მიყვარხართ ძალიან, კოცნით, გეფერებით და დროებით, გემშვიდობებით, ჩემო თბილებით.